ნუ შევავრცელებთ ლექციას. ჩვენ საუბრობდით იმის შესახებ, რომ სალიტერატურო ქართული ენის განვითარებაში გამოყოფენ ორ საფეხურს. ეს არის ძველი ქართული სალიტერატურო ენა და ახალი მე-12 საუკუნიდან დღემდე. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ასეთი განმარტება, ასეთი დაყოფა, ასეთი დიფერენცირება მაინც და მაინც ზუსტი არ გახლავთ სალიტერატურო ენის განვითარებისა და კვლევართა ერთი ჯგუფი არ თუ უსაფუძვლოდ გამოყოფს გარდამავალ საფეხურსაც, ანუ საშუალ ქართულს. ჩვენ აღნიშნეთ, რომ სალიტერატურო ენა ეს გახლავთ ნორმირებული ენა, რომელიც გარკვეულ ყალიბშია მოქცეული და იგი გარკვეულ პრინციპებს ეყრდნობა, გარკვეულ ნორმებს. მაგრამ ისიც ცნობილია, რომ არ თუ ისე იშვიათად ირღვევა ეს სალიტერატურო ენის ნორმები და ეს განსაკუთრებით დღევანდელ დღეს შეხება, ჩნდება უამრავი ახალი ფორმა, ლექსიკური თუ გრამატიკული, რომელიც სალიტერატურო ენისათვის მიუღებელია. რა არის ამისი მიზეზი? ახლა სალიტერატურო ენის განვითარებაში კილოებით იღებენ ფართო მონაწილეობას, ეს ჩვენ უკვე აღნიშნეთ. ასე იყო ძველადაც და ასეა ახლაც. მაგრამ ამ კილოების დამსახურება ხშირ შემთხვევაში ისიც, რომ ენაში ჩნდება არასწორი ფორმები. მაგალითად ისეთი ფორმები, როგორიც არის შევიტყე, დავაწყე, გამოვაწყე, მოვაწყე, ნაცვლად მართებული ლიტერატურული ფორმებისა. შევიტყვე, დავაწყვე, გამოვაწყვე, მოვაწყვე. არც თუ ისე იშვიათია რა ჩვენს ენაში. რისი ბრალია ეს? ეს არის სწორედ ქართლური და კახური კილოების ზეგავლენის შედეგი. არადა აღნიშნეთ, რომ ძირთადად ეს კილოები დაედო ქართული სალიტერატურო ენის განვითარებას საფუძვლად. ან კიდევ ზმნის პირის ნიშანი, დაულობით რიცხვში მესამე პირის ნიშანი, არასწორად ხდება ხშირად დაბოლოება ენ ნაცვლად ნენ დაბოლოებისა, მაგალითად აკეთებდნენ, მოვიდნენ, წერდნენ. რისი შედეგია? ესეც იმისა, რომ იმერულიდან შემოვიდა არასწორი ფორმა, იმერული დიალექტიდან და დამკვიდრდა. ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ მე-19 საუკუნის 60-იან წლებში ხალხურ ენას ფართოდ გაეღო კარი. ამან შესაძლებლობა შექმნა, რომ ქართლურთან და კახურთან ერთად ლიტერატურული ენის განვითარებაში სხვა დიალექტებსაც მიეღოთ მონაწილეობა, იმერულს, ფშაურს, და წარმოიშვა აი ამის ნიადაგზე პარალელური ფორმები, მაგალითად გაულეწია, გაულეწნია და გაულეწავს, გაუბედია, გაუბედნია და გაუბედავს, ჩაუკბეჩია, ჩაუკბეჩნია, ჩაუკბეჩავს. ეს სწორედ დიალექტების ზეგავლენით ხდება. მაშინ სალიტერატურო ენის ნორმათა დარღვევის ერთ-ერთი მიზეზი სწორედ დიალექტებია. ან კიდევ განვიხილოთ შემთხვევები, როდესაც ჩვენს სალიტერატურო ენაზე გავლენას ახდენენ არა დიალექტები, არამედ უცხო ენებიც. მოგიხსენებათ, რომ სალიტერატურო ენა პირველ რიგში ეს გახლავთ თარგმანის ენაც, არა? და საქართველოს კი ყოველთვის ჰქონდა პოლიტიკური თუ კულტურული ისტორიული კავშირი საბერძნეთთან, აღმოსავლეთისა და ევროპის ქვეყნებთან, შემდგომ რუსეთთან. ახლა ძალიან ინტენსიური კავშირია ევროპასთან და უამრავი ლიტერატურული მასალა ითარგმნება ამ ევროპული ენებიდან. ამ კავშირის მეშვეობით ზეპირი თუ თარგმნის გზით ქართულში შემოვიდა აუარებელი სიტყვა თუ გამოთქმა. მაგალითად, ბერძნულიდან ნასესხები სიტყვები, გს შემცველი ნასესხები სიტყვები. ჩვენ წერილობით ძეგლებში გადმოცემულია ხან გთი, ხან ღთი. მაგალითად, შეხვდებით 19 საუკუნის მწერალთა ნაწერებში გიმნაზია სიტყვას, ლოგიკას, გეოგრაფიას, აკაკი წერეთელსაც აქვს ხოთა შორის ეს თავის ჩემს თავგადასავალში ნახსენები. როგორ უნდა ვწეროთ, რა თქმა უნდა, უნდა ვწეროთ გ
გეოგრაფია და გიმნაზია, მაგრამ რისი შედეგია ეს, რომ აი ამ ნაწერებში არასწორად გვხვდება ამ სიტყვების ფორმულირება? ალბათ იმისი, რომ ეს სიტყვები შემოდიოდა ხან ზეპირიგზით, ხან წერილობითი გზით და ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს სიტყვები შემოვიდა რუსულის გზით. მაგალითად, რუსულიდან შემოვიდა ჩვენთან სიტყვა გაზეტა, დამკვიდრდა ქართულში, იგი ქართული სახით გაზეთი. ციფრა დამკვიდრდა ქართულში ციფრის სახით, ნოტა დამკვიდრდა ქართულში ნოტის სახით, პუდრა დამკვიდრდა ქართულში პუდრის სახით. მაგრამ ამავე დროს გვხვდება 10 დაბოლოებული უცხოური სახელები, უცხოური სიტყვები, როგორც არის აფიშა, ლოჟა, ანკეტა. Ну, როგორც ხედავთ, სრული აღრევაა იმის გამო, რომ ერთიანიდან მეორეზე თარგმნისას არ არის დაცული ერთიანი ნორმა და ასეთნაირად არის ეს სიტყვები დამკვიდრებული ჩვენს მეტყველებაში. მაგალითად, რუსულიდან ოს შემცველი სიტყვები გადმოვიდა ქართულში ზოგჯერ 4, ზოგჯერ კი 10. მაგალითად, ოფიცერი ასევე გადმოვიდა, მაგრამ გვაქვს სამაგერო სიტყვა კანფეტი. აქაც დარღვეული არა პრინციპი. ოს მაგერად გადმოტანილია ა. ან კიდევ რუსული პომიდორი დამკვიდრებულია უკვე ქართულში პამიდორის სახით. რუსული ვოგზალი, რუსულიდან შემოსული ფორმა დამკვიდრდა ქართულში ვაგზალი. ან კიდევ განსაკუთრებით სახიფათოა, როდესაც ეს ცვლილებები ეხება ხოლმე ჩვენი ენის სინტაქსს. ა მოგეხსენებათ, რომ ქართულში უსულო საგნის აღმნიშვნელი არსებითი სახელი მრავლობით რიცხვში ზმნას მხოლობითი რიცხვის ფორმით შეიცვლის ხოლმე. მაგრამ ალბათ ინდოევროპული ენების გავლენა უნდა იყოს ის, რომ ეს შეთანხმების ეს შემთხვევა დარღვეულია ქართულში და ხშირად ხდება არასწორი ფორმები. მაგალითად, მანქანები დგანან, ტრაქტორები ჩერდებიან, ხეები ხმებიან და ასე შემდეგ. ან ძალზედ გავრცელებული მრავლის აღმნიშვნელ სიტყვასთან ქართულში არსებითი სახელი მხოლობით რიცხვშია და მასთან ზმნაც მხოლობითი რიცხვის ფორმით ხვდება. მაგრამ არ თუ ისე იშვიათად შეხვდებათ ახლა ისეთი ფორმები, როგორიც არის ბევრი ბავშვები თამაშობენ. რატომ? იმიტომ რომ ინდოევროპულ ენებში ეს ასეა. ნუ სალიტერატურო ენის ნორმათა დაზრუნვის ერთ-ერთი მიზეზია, რომ ნიშნულო ისა სიტყვათა მნიშვნელობა განასხვავონ ერთმანეთისაგან. მაგალითად, ავიღოთ სიტყვა აღძურა და დაძურა. უზმნის წინოთ ორივე იქნება ძრავს, მაგრამ ძრავს ქვას და ძრავს შუამდგომლობას, ხო? აი ამიტომ გაჩნდა უმართებულო ფორმა ღძრავს შუამდგომლობას. Ну, რა თქმა უნდა, მიუღებელია ეს სალიტერატურო ენისათვის, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად ხდება. ან კიდევ ვარდგენ საბუთებს. არც თუ ისე იშვიათად შეგხვდებათ ხოლმე ასეთი უმართებულო ფორმაც. რატომ? იმიტომ რომ გვაქვს ზმნისწინიანი ფორმა წარდგენა და გვაქვს ზმნისწინიანი ფორმა დადგენა. უზმნისწინოდ ორივე ერთნაირად იქნება ადგენს არა, მაგრამ აი იმისათვის რომ განასხვავო მნიშვნელობა, გაჩნდა ეს არასწორი ფორმა არდგენს. ну სალიტერატურო ენის ნორმათა დარღვევის ერთ-ერთი მიზეზი ისიც გახლავთ, რომ ენაში არის ტენდენცია უნიფიკაციისა, რომ ფორმები ერთმანეთს დაამსგავსონ. მაგალითად, მხოლობითში გვაქვს ჩვენ ზმნა ზის, მრავლობითში მას ენაცვლება რიცხვში მონაცვლე ფორმა ზმნა სხედან. მაგრამ არ თუ ისე იშვიათად შეგხვდება ფორმა ვზივართ. ან კიდევ კვდება და იხოცებიან, არ თუ ისე იშვიათად შეგხვდებათ ფორმა კვდებიან. რატომ? ესეც ალბათ ამ უნიფიკაციის შედეგია, დამსგავსების შედეგი. უნიფიკაციის ტენდენციით უნდა იყოს გამოწვეული თემის ნიშნების არასწორად ხმარებაც ზმნებთან. მაგალითად, უთქვია, უყიდია ზმნის ანალოგიით. ან კიდევ გაულეწია ან გაულეწნია, მაშინ როცა სწორი ფორმა არის გაულეწავს, უთქვია, დაუბია, წაუკითხია, ჩაუცვია. არასწორი ფორმებია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გახდა, ეს ფორმები გაჩნდა სწორედ სხვა ზმნებთან მიმსგავსების ტენდენციით.
დაუწერია ზმნებთან მიმგვანების ტენდენციით. დიახ. მასშტაბამ ერთ-ერთი წყარო შეცდომებისა არის ტენდენცია ფორმათა დამსგავსებისა. ენის მიდრეკილება განახორციელოს გაერთფორმიანება. ახლა სალიტერატურო ენის ნორმათა დარღვევის ერთ-ერთი მიზეზი თავად მწერლის სტილიც გახლავთ. მოგეხსენებათ, რომ ყოველი მწერალი საკუთარი სტილით გამოირჩევა რა და ამით გამოირჩევა იგი სხვა მწერლებისგან. ხშირად მწერალი ცდილობს ხოლმე, რომ სტილობრივი სხვაობა შეიტანოს სამწერლობო ენაში. ამისათვის ის მიმართავს სხვადასხვა საშუალებით, ხშირად არქაიზმების და ხელოვნური არქაიზმების გამოყენებას, სიტყვათა გადასმას, ფორმათა შეცვლას, ახალი სიტყვების წარმოქმნას და ასე შემდეგ. ზოგჯერ ამით ირღვევა ხოლმე ენის ბუნებრიობა. ამის მაგალითები ჩვენ უამრავს ვნახავთ ჩვენი სახელოვანი მწერლების ნაწერებში, მაგრამ ის რაც ეპატიებათ ჩვენს ნიჭიერ მწერლებს, ნამდვილად არ გვეპატიება ჩვენ. ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ დავიცვათ სალიტერატურო ენის ნორმები. სალიტერატურო ენის ნორმათა დარღვევის ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ აგრეთვე ფორმების მიდრეკილება ანალოგიისაკენ. მაგალითად გვაქვს აღმართი, აი ამის ანალოგიით გაჩნდა დაღმართი, არა და მართებული ფორმა, ახლავთ მოგეხსენებათ დამართი. ხშირად ხდება ორი სხვადასხვა ფორმის კონტამინაცია, შერწყმა. მაგალითად გვაქვს ქართულში ასეთი ფორმა: შეშინდა. დონიანი ვნებითია, მაგრამ ძველ ქართულში ქონდა შეეშინა. აი მათი კონტამინაციით გაჩნდა არასწორი ფორმა შეეშინდა. აქ ზმნას ფაქტურად ორი ვნებითის ნიშანი აქვს, დონიც და ენიც, რაც რა თქმა უნდა არასწორი ფორმაა. ისევე როგორც გავრცელებული არის ფორმა გაუხარდა, ზოგან ხვდება გაეხარა, მათი შეერთებით კი გაჩნდა ახალი ფორმა გაეხარდა და ფაქტურად ის უკვე გაბატონებულია დღევანდელ სალიტერატურო ენაში და ძალიან ხშირად გვხვდება. სალიტერატურო ენის ნორმათა დარღვევის მთავარი მიზეზი კი გახლავთ გაუდევარი მოპყრობა ლიტერატურული ენის მიმართ. ოღონდ აზრი გადმოვცეთ და ზოგს სულაც არ მიაჩნია აუცილებლად შეარჩიოს სწორი ფორმა. მისთვის არ აქვს მნიშვნელობა, როგორ გადმოსცემს ამ აზრს, სწორად თუ არასწორად, მთავარია რომ აზრი გასაგები იყოს. ამიტომ არ რომ ერთმანეთში ურევენ ლიტერატურულ და კუთხურ ფორმებს, ხშირად ხმარობენ კალკირებულ ფორმებს, ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და განმარტავთ რა არის კალკი, რა არის ჟარგონი.